არასამთავრობო ბო ორგანიზაციები კერძო მევახშეების სახით განტერების ახალი ვაცი იპოვებს. ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკების გამოკვლევით იპოთეკის დატვირთული ქონების დიდი ნაწილი მევახშეებს ჩაუვარდათ ხელში. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. Gasul tels aukcionis წესით რეალიზებულ უძრავ ქონებაში ყველაზე დიდი წილი ფიზიკურ პირებზე, ეგრეთ წოდებულ მევახშეებზე მოდის. კომერციულმა ბანკებმა ქონების მხოლოდ 27.4%-ის რეალიზება მოახდინეს. Მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზე კი ჩამორთმეული ქონების 16% მოდის. ჯამში 2015 წელს წინა წელთან შედარებით იპოთეკარებისაგან დაზარალებული ადამიანების საერთო რაოდენობა 5%-ით გაიზარდა. გამოიკვეთა რომ კერძო მევახშეების მიერ ყოველწლიურად გაცილებით მეტი უძრავი ქონების დასაკუთრება ხდება ვიდრე სხვა საფინანსო ინსტიტუტების მიერ, რაც მიუთითებს იმაზე, რომ ეს სექტორი არის დაურეგულირებელი, ფაქტობრივად არ ხდება აღრიცხვა და კონტროლი, თუ რა ტიპის ცეცხლებს გასცემენ ფიზიკური პირები რა პირობებით, როგორც წესი ცნობილია, რომ ეს პირობები არის საკმაოდ კაბალური, შესაბამისად ისინი შემდეგ ეპატრონებიან თქვათ მსესხებლების უძრავ ქონებას. ჩვენი ორგანიზაცია მანამდე მომავალშიც აპირებს, რომ მოუწოდოს თქვათ იგივე როგორც მთავრობას, ასევე საკანონმდებლო ორგანოს, რომ უფრო ქმედითი თქვათ ღონისძიებები გაატარონ ამ მიმართულებით, განსაკუთრებით თქვათ კერძო მევახშეების სექტორის დარეგულირების კუთხით. ასევე მნიშვნელოვანია ფინანსური განათლების ამაღლება მოხარებლებისთვის, რომ მოხარებლებმა კარგად იცოდნენ თუ ვისგან აიღოს ცესხი, რა პირობებში, რამდენი პროცენტია თქვათ წლიური განაკვეთი და როგორ მოიქცნენ ისე, რომ არ დაკარგონ თუნდაც ერთადერთი უძრავი ქონება. არასამთავრობო ორგანიზაცია პრობლემების მოგვარების აუცილებელ პირობად კერძო მევახშეების სააღრიცხვო სისტემის ჩამოყალიბებას მიიჩნევს. მევახშესა და მსესხებელ შორის ნოტარიულად დამოწმებულ შეთანხმებაში მეტწილად გამსესხებლის ინტერესებია დაცული. საკუთარი უფლებების დაცვისა და რისკის შემცირების მიზნით აუცილებელია საზოგადოების ფინანსური განათლების დონის ამაღლება. როგორც ვლევამ გამოაჩინა, საკმაოდ დიდი წილი უკავიათ მევახშეებს აღრიცხულ სეგმენტში. ეს ნიშნავს, რომ ის მათ მიმართავენ, ესე ვთქვათ, ის საშუალო და დაბალი შემოსავლის მქონე მოსახლეობა, ასევე მცირე ბიზნესი და ეს უფრო სოციალური, ესე ვთქვათ, სესხი არის. შედეგად გამოდის, რომ უფრო გამარტივებული პირობები, თუმცა უფრო მაღალ საპროცენტულ განაკვეთებში უხდება სესხის აღება. შესაბამისად საჭიროა გარკვეულწილად დარეგულირება ამ სეგმენტის, რაც შეიძლება გამოიხატოს როგორც საერთო ბაზის შექმნაში, რაც ინფორმაციის, ესე ვთქვათ, გამჭვირვალობას აამაღლებს და ხელ შეუწყოს მომხმარებლებს უკეთესად გაერკვნენ თუ რა საპროცენტულ განაკვეთებია აღნიშნულ ბაზარზე. ორგანიზაციაში განმარტავენ, რომ მოსახლეობის მიერ უძრავი ქონების დაკარგვის რისკის მინიმალიზაციისთვის აუცილებელია ფინანსური კანონმდებლობის გამარტივება და მომხმარებლის ინტერესების მაქსიმალურად გათვალისწინება. ადამიანებს უძრავი ქონების დაკარგვის რისკს უფრო ეფექტურად რესტრუქტურიზაციის პირობების გაუმჯობესება და სესხების გაცემის პარამეტრების სრულყოფა გაუნეიტრალებს.